ალბათ რომ სიმბოლური არის, როდესაც ამ შენობიდან ვსაუბრობთ ჩვენ არქივებზე, რადგან კიდევ ერთხელ მინდა გავაჟღერო, რომ ნამდვილი საგანძური არის საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივი, რომელიც ინახავს არა ერთ ოქროს ნიმუშსა თუ ოქროს სხვადასხვა მასალას, ვიდეო, აუდიო და ფოტო მასალას. თუმცა, როდესაც ვსაუბრობთ არქივების საერთაშორისო დღეზე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ საქართველოს ეროვნული არქივიც, რომელიც თავის მხრივ სხვა მასალას ინახავს მას ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტებს, მათ შორის ისტორიულ სახელმწიფოებრიობის დამადასტურებელ საბუთებს და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად, რომელსაც დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. ცხადია, გიორგი ჩართოლანი, საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივის ხელმძღვანელი და სოფიო ჯობავა, ეროვნული არქივის საზოგადოებასა და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების ხელმძღვანელი. დილამშვიდობის პირველ რიგში, გიოცავთ დღეს და ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვეწვიეთ სტუმრად. სოფიო, მოდი პირველ რიგში ვთქვათ, რა ტიპის დოკუმენტებს ინახავს საქართველოს ეროვნული არქივი. ეროვნული არქივი ინახავს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტებს ჩვენი კულტურის, ისტორიის, რელიგიის და სხვადასხვა სფეროს შესახებ და ეს არის მრავალფეროვანი მასალა, არა მხოლოდ წერილობითი დოკუმენტები, არამედ ეს არის ფოტოდოკუმენტები, კინო, აუდიო, წიგნები, პერიოდული გამოცემები, პრესა, რუკები, ნახაზები და ასე შემდეგ. მოკლედ ამოუწურავი და ძალიან მრავალფეროვანი არქივში დაცული მასალა. მადლობა თქვენ, რომ დროდადრო გვაცნობთ ხოლმე, გაქვთ რა გარკვეული პროექტები, რომლის საშუალებითაც ვიგებთ უფრო მეტს, თუ რა არის დაცული არქივში. გაცილებით მეტი შეიძლება ითქვას კიდევ, ჩვენი მხრიდან, ეს მიკერძოება შეარჩევებით თვალოთ. ბატონო გოგა, ეს არის, არ ვიცი, ყველა პირველ არქეოლოგისთვის და არა მხოლოდ თითოეული ქართველისთვის უდიდესი განძი, რაც არის ჩვენს არქივში, ოქროს ფონდში. 1957 წლიდან დაიწყო, როგორც ვიცი, ისტორია და ამ დღიდან მოყოლებული 3 მილიონამდე ჩანაწერია უკვე თუ ექსპონატი, ასე ვთქვათ. გამოვარჩიოთ თუ შეგვიძლია მაინც ის ძირითადი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რის გამოც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ოქროს ფონდი ნამდვილად. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ და ყველა არქივარიოს, ყველა არქივის თანამშრომელს მთელ საქართველოში, ულოცა თქვენს გელოცავთ ვერტოვლისა ამ დღეს და ულოცავთ ზოგადად ქვეყანას იმის გამო, რომ არქივი არის ქვეყნის მატიანე და ისტორია. არის როგორც დოკუმენტებში, როგორც აღნიშნე ჩემმა კოლეგამ, ასევე არის აუდიოვიზუალურ მასალაში. ძალიან რთულია გამოვარჩიო მე კონკრეტულად რამდენიმე უნიკალური მასალა, იმიტომ რომ ყველა მკვლევარისთვის თუ ყველა ადამიანისთვის კონკრეტულად არის კონკრეტული მასალა მისთვის უნიკალური. ამიტომ ნებისმიერი ადამიანი თუ ნებისმიერი ინსტიტუცია, რომელიც შემოდის ჩვენთან და გარკვეული მოთხოვნით ან სურვილით, რომ გაეცნოს რაღაცა მასალას, მისთვის ყოველთვის ხდება ხოლმე რაღაცა აღმოჩენა. შეიძლება ეს ვიღაცისთვის უცალოდ არ იყოს გარკვეული რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობის, მაგრამ ვიღაცისთვის არის. თუმცა მიუხედავად ამისა, რასაკვირველია, არის ისეთი მასალები და პირველ ყოვლისა მე მაინც გამოვყოფ უფრო მეტად სახელოვნებო სივრციდან, კონკრეტულად კი თეატრს, იმის გამო, რომ ჩვენმა სატელევიზიო არქივმა, ვიდეო არქივმა შემოინახა ის, რაც არ ინახება ზოგადად. ანუ სათეატრო ხელოვნება, ის არის დროში გაწეული ხელოვნება, ის მოგეხსენებათ, რომ არსებობს ხდება თავის წარმოშობისთანავე. აი სწორედ ტელევიზიამ და ვაშინდელმა ტელევიზიის ხელმძღვანელობამ და მიმართულებამ ყველა სპექტაკლი უნდა ყოფილიყო ჩაწერილი, ქართულ კულტურას შემოუნახა მართლაც უნიკალური სპექტაკლები, რომლებიც რომ არა ჩვენი ტელევიზია და ჩვენი ტელემაუწყებლობა და ჩვენი არქივი შემონახული ვერ იქნებოდა და მართლაც არ გვეცოდინებოდა თუ რა შედევრები დაწყებული მიხეილ თუმანიშვილის, რობერტ სტურას, კიდევ ფროდო ალექსიძის და ასე შემდეგ. თელმა ქართულმა თაობამ, უნიკალურმა და ოქროს თაობამ ნამდვილად ქართული თეატრისა. ამითი ეს არის უნიკალური. სწორედ რომ ჩვენ გვაქვს ეს შემონახული, ის რაც არასოდეს არსად არ ინახებოდა და ვერ შეინახებოდა. სხვა მრავალი ნიმუში თავისთავად ხდება ბუნებრივი ეროვნულ არქივსაც აქვს ჩვენაც, ჩვენგან მოწოდებული, ჩვენთვის მათგან მოწოდებული, ანუ ეს მაშინ პერიოდში პარალელურად ინახებოდა ჩვენთანაც და ეროვნულ არქივსაც გადავცემდით ხოლმე, ესე იყო მოთხოვნა, იგივე ამ სპექტაკლების, ფილმების და ასევე შემდეგ. ამავე დროს ამ ჩვენ არქივში არის დაცული ასევე ჩვენთვის ძალიან უნიკალური ტელეფილმების სტუდიის ნამუშევრები, რომელიც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საგანძური ქართული კულტურის, რომელიც ჩვენი საკუთრებაა, ჩვენი საავტორო საკუთრებაა და ჩვენამდე ძალიან გამოყოფთ. აღვლაპარაკობ მატიანეს, აღვლაპარაკობ იმ პოლიტიკურ ისტორიაზე, რომელიც ვიზუალურ ფორმატში არის შემონახული
ჩვენს ძალიან ბევრი განადგურდა მართალი რომ აი ბატონო გოგა ეს მიდოდა მეკითხა სხვა ეთერში ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმაზე რომ მაინცდამაინც კარგი მდგომარეობა არ არის რომ სჭირდება კიდევ უფრო მეტი მუშაობა პროექტი გქონიათ თქვენ არაერთი რომ გადავარჩინოთ ესა თუ ისე რა ხდება ახლა რა მდგომარეობა იცით რა შეესაბამება განადგურება მოხდა სხვადასხვა მიზეზით განადგურება მოხდა ზოგი სუბიექტური მიზეზით იმიტომ რომ ძალიან გარკვეული თაობის პოლიტიკოსებმა გადაწყვიტეს რომ მათი პოლიტიკური ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალები და ვიზუალური მასალები ან აუდიო მასალა უბრალოდ გამქრალიყო და გაიტანეს ამ არქივებიდან სამწუხაროდ. ძალიან ბევრი მოხდა სწორედ გარკვეული სუბიექტური ასევე ჩარევით, როდესაც გარკვეულმა ავტორებმა რაღაცა გარკვეული ქაოსი ისოს გადაწყვიტეს რომ წაეღოთ თავიანთი გადაცემები უნიკალური მასალების სახლებში და მერე აღარ მოეტანათ უკან. ეს სამწუხაროდ მოხდა. მაგრამ ამავე დროს არის კიდევ ობიექტური მიზეზები, რომელიც უკვე ფირის სიძველის, ცვეთის და ასე შემდეგ არის გამოწვეული, რასაც ჭირდება აუცილებლად თანამედროვე ეპოქაში, ციფრულ საუკუნეში, მას ციფრულ ფორმატებში გადატანა და ჩვენ სწორედ აი ამ პროექტზე ვმუშაობთ, რომელსაც ქვია დიგიტალიზაციის პროექტი, რომ მთლიანად გავციფროთ მთელი არქივი. ხო, მოგეხსენებათ, აქ არის ფოტო, კინო, აუდიო, ვიდეო, ძალიან ბევრი მასალა, რომელიც უნდა გადავიდეს ციფრულ ფორმატში და დღეს სწორედ ახლა ჩვენ მქონდა ამას წინათ შეხვედრა ევროპის მაუწყებელთა კავშირის სამიტზე, არქივთან დაკავშირებით, სადაც სწორედ იყო ციფრულ გაციფრებასთან დაკავშირებით არქივების ჩვენ მეგრეთ შემოთავაზებები შესაბამისად ახლა ვიწყებთ ალბათ დავიწყებთ ძალიან მალე კინო 16 მმ-იანი ფილმების გაციფრება ციფრებას და გადატანას ციფრულ ფორმატში მე რე შემდგომ იყვები სხვადასხვა თანდათანობით და ვფიქრობ რომ ესეთი ხანგრძლივი პროცესია ეს არ არის ესეთი პროცესი ყველაზე რთული არის ეგრეთ წოდებული დიდი ვიდეოების ძველი ფირების რომელიც მაგნიტური ფირია და ის ცვივა და ფუჭდება და ის სწორედ აღარც აპარატები გამოდის აღარც თაურები უკვე აღარ არის ამის სპეციალურად თავად თუ არ დავამზადებიეთ არ და უნიკალური მასალა იმასე შემონახული 60-იანი წლების 70-იანი წლების ქართულ ტელევიზიის ამიტომ ძალიან შრომატევადი სამუშაო გვაქვს გასაკეთებელი იმისათვის რომ გადავარჩინოთ ეს უნიკალური არქივი რომელიც ძალიან ყოველდღე უფრო და უფრო ძვირფასი და უფრო და უფრო ღირებული ხდება ჩვენი საკუთარი ისტორიისა და საკუთარი კულტურისათვის ნუ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან დიდი მადლობა თქვენი საქმიანობისთვის არქივებით სარგებლობა შეუძლია ზოგადად ქვეყნ ანას რო შეინარჩუნოს აღიქვას თავისი წარსული ნათლად გადახედოს რა ხდებოდა ასევე ინდივიდუალებსაც ხო ადამიანებსაც და პირად მაგალითს მოვიყვან მე მხოლოდ ის ვიცოდი ჩემს წარმომავლობაზე რომ ვარ მე-6-ე თაობა საქართველოში გარდა ამისა არაფერი და мама ჩემმა ძალიან სიღრმისეული კვლევის შედეგად მიაგნო თავის წინაპარს ერთ-ერთი ეკლესიის ნათლობის მოწმობაში მართლა და აი აქიდან უკვე მიუყვები იმ ადამიანამდე თუ როგორ მოხდა პირველი პოლონელი საქართველოში ჩემი წინაპარი და წარმოადგენს მიჭერს ალბათ რა ზღვა მასალას იტევს საქართველოს ეროვნული არქივი სოფიო მაინტერესებს და რამდენად შესწავლილი არის რა პროცენტი არის სრულად სიღრმისეულად შესწავლილი იმ დიდი მასალისგან რომელიც თქვენთან ინახეთ იქიდან გამომდინარე რომ წერილობით დოკუმენტი მხოლოდ ჩვენთან 5 მილიონზე მეტია დაცული რა თქმა უნდა ეს არის უწყვეტი პროცესი ჩვენი თანამშრომლების მხრიდან მკვლევარების მხრიდან რომლებიც ძალიან მრავლად სტუმრობს ეროვნულ არქივს გამომდინარე მათი სხვადასხვა საჭიროებიდან შესაბამისად რა თქმა უნდა დოკუმენტების უმრავლესობა შესწავლილია რა თქმა უნდა ვიცით და გამოვლენილია ყველა ის ძირითადი უნიკალური და გამორჩეული დოკუმენტი რომელიც არქივშია დაცული თუმცა ყოველთვის შეიძლება რომ რაღაც ახალს გადააწყდე არქივში და რაღაც ახალი აღმოაჩინო ვიღაცისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით საინტერესო. სოფო, სტუდიაში აი არის ახლა გარკვეული ექსპონატები, რომელზეც მაყურებელი ალბათ როგორ ყურებს, გაუჩნდება კითხვა. რა წარმოადგენს თითოეული მათგანი? რატომ არჩიეთ და მოგვიტანეთ? ეს არის ექსპონატები, რომელიც გვქონდა 1-1-9 ივნის არქივების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამოფენილი საზოგადოებისთვის უკეთ გასაცნობად და ეს არის მასალა, რომელიც ჩვენი უცხოელი კოლეგების მიერ არის გადმოცემული ასლები ამ დოკუმენტების და საქართველოს შეეხება. აი თქვენს უკან არის რუკა, რომელიც ვენეციის არქივშია დაცული, მე-18 საუკუნის დათარიღებული რუკა, რომელზეც აი ასე საკმაოდ კაფიო და კარგად არის წარმოჩენილი საქართველო და ჯორჯიაც აწერია. ეს გახლავთ ბელგიის სოციალური ისტორიის ინსტიტუტში დაცული დოკუმენტი პირველი რესპუბლიკის პერიოდს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს ასახავს, დამფუძნებელი კრების შემადგენლობის საერთო სურათია. მესამე დოკუმენტი გახლავთ იმის დასტური, რომ ეროვნულ არქივში არაერთი, არ მხოლოდ ქართული, არამედ უცხოენაზე შესრულებული დოკუმენტი ინახება და ეს არის პოლონელი მეფის დოკუმენტი, რომელიც ეროვნული არქივის კოლექციაშია დაცული.
ასე რომ გარდა ქართული დოკუმენტებისა ჩვენ ვინახავთ სპარსულ, ირანულ, ბერძნულ, გერმანულ, პოლონურ, ლიტვურ, რა ვიცი, არაერთ ენაზე არის დაცული არქივში დოკუმენტები და ვცდილობთ რომ მუდმივად გავამდიდროთ საარქივო ფონდები, გარდა იმისა რომ არქივში მასალა შემოდის კერძო კოლექციონერებისგან საქართველოს მასშტაბი, ჩვენ მუდმივად თანამშრომლობთ ჩვენს უცხოელ კოლეგებთან, სხვადასხვა ქვეყნის არქივთან და ვცდილობთ რომ გამოვავლინოთ, აღმოვაჩინოთ ის მასალა, რაც საქართველოს შესახებ მათთან არის დაცული. ბატონო გოგა, მაინტე თქვენ ისაუბრეთ რაღაც გამორჩეულ ნიმუშებზე, რომელიც გაქვთ არქივში, ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის საინტერესო არის ის ნიმუში, რომელიც უძველესი თარიღით თარიღდება თქვენს არქივში. რა არის ის პირველი ნიმუში? სადა თუ ავიღებთ ამ შემთხვევაში ვიზუალურ არქივს და ვიზუალურ ფონდს ფონებრივია, ეს არის ტელევიზიის გახსნის პირველი კადრები, იმიტომ რომ აქედან იწყება ვიზუალური ფონდის ისტორია, ასე ვთქვით, იმიტომ რომ ჩვენ საკუთრებაში არსებობს თუ ჩვენთან არის დაცული მასალები, რომლებიც ჩვენთან ინახება, მაგრამ მას უკვე საავტორო ფლება ზოგს დაკარგულიც აქვს, იმიტომ რომ გავიდა 70 წელი და ასე შემდეგ. რაც შეეხება აუდიო ფონდს, იქ 59-დან ცოტა უკვე დაიწყო დამოუკიდებელი ტრანსლება, თუმცა მასალები არის გაცილებით უფრო ადრინდელი, ისე როგორც ეროვნულ არქივში არის თქვა თაგაკის ხმა, ანუ ძალიან ბევრი ის მასალა, რომელიც არის ჩვენ ფონდებში ინახებოდა და ჩვენ ვიყენებდით მას, მაგრამ საკუთრივ ჩვენი საკუთრება რასაც წარმოადგენს, ეს არის 59-დან მოყოლებული მასალა, სადაც დაიწყო უკვე გადაცემების დამოუკიდებლად წარმოება და გამოიყო იგი დამოუკიდებელ ასე ვთქვათ კომიტეტად ჩამოყალიბდა რადიო კომიტეტი. ამიტომ ძალიან ბევრი მასალა არის ამხრივ უნიკალური, ბრო დიფერენცირება ხდება საკუთარია თუ სხვის. ახლა რა შეეხება საერთაშორისო დღეს, რომელსაც ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, ჩვენ შევედით პირადად მე ინიციატივით სოფიოს მაუწყებელთა კავშირში, რომ გაკეთებულიყო რაც ძალიან მოეწონა, ჩატარებულიყო და დაგვეფუძნებია საქართველოში არქივების საერთაშორისო ფესტივალი სატელევიზიო საზოგადოებრივი მაუწყებლების, სადაც ჩვენ შევძლებდით სწორედ პოპულარიზაციას ამ მასალის, იმიტომ რომ ერთია რომ ვინახავთ და მეორეა ეს მართლმადიდებლური მუზეუმი არა, ეს არის ყოველდღიური მოხმარებისთვის და ამის არის განკუთვნილი პროგანანთლებო შემეცნებითი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ არამარტო საქართველოში, არამედ თელმა ევროპამდე ორ მოწყებათა კავშირის ეგიდით გაიცნოს ის თუ რა მასალაა ჩვენთან დაცული, ჩვენ გავიცნოთ მასალებია დაცული ევროპის მაუწყებელთა სხვადასხვა მაუწყებლებში, ტელევიზიებში, რადიოკომპანიებში და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან დიდი აღფრთოვანებით მიღებული წინადადება და ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას განახორციელებთ და საქართველო იქნება პირველი, რომელიც ჩაუყრის საფუძველს საერთაშორისო ფესტივალს ევროპის მაუწყებელთა კავშირის. ძალიან კარგი, დავაბადეთ მოვლენების განვითარებას, მით უფრო რომ არქივი არის ღვინოსავითო, მისგან მოვისმენი არ ვიცი, მაგრამ რაც დრო გადის, უფრო და უფრო ღირებული ხდება. ძალიან დიდი მადლობა მოგწანებით და კიდევ ერთხელ გიგოცავთ დღევანდელ დღეს მაყურებელს შევახსენებთ საუბრობით არქივების საერთაშორისო დღეზე, რომელიც სწორედ დღეს 9 ივნისს აღინიშნება. სოფიო, ჯობავა, გოგა, ჩართოლანი იყვნენ ჩვენი სტუმრები.